ორივე ხართ ისეთი მწერლები, რომლებიც წერთ და გამოგაქვთ საშკარაოზე რაღაცა ისეთი, რასაც კაცები როგორც წესი მალავენ. როგორია ტრადიციული კაცი გმირი ლიტერატურაში? ძალიან ცხადად გამახსენდა, რომელი გმირი არ მინდოდა რომ ყოფილიყო. ცხადია დამარცხებული გმირი არ მიყვარდა. თქვენი მკითხველისგან რა რეაქცია მოყვება კაცების ესოდენ გაშიშვლებას? ის წარმოქმნის რაღაცა ერთ რომანტიკულ ხატს კაცისას. წერს კაცზე, კაცურობაზე, დაკავებულია გაუთავებელი თვითანალიზით. არ არის არც ხაზგასმულად ძალიან კაცური ტიპი, არც რაღაცა დაქვემდებარებული და დაჩაგრული ტიპი, აი სადღაც შუაში ტივტივებს. დღეს რა პრობლემები აქვთ კაცებს? კაცებს აქვს პოლიტიკური პრობლემები. ამრობითი სკესის ავტორებს ამის საშუალება მოგცეს ქალები. მამაკაცი ძლივს მიღწეულ ცივილიზებულობას კარგავს. თქვენ თუ იღებთ პასუხისმგებლობას და რას აკეთებთ ამისთვის? მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით YouTube არხზე მისმინე, ვაგრძელებთ პოდკასტების სერიას ვილაპარაკოთ კაცებზე, რომლის სამყაროებიც ვართ მე და ბაია. გიორგი და ბაია. ჩვენი ძვირფასი სტუმრები დღეს არიან მწერლები, დრამატურგები და სახალხო არტისტები, ბატონი ლაშა ბუღაძე და ბატონი დავით გაბუნია. ვილაპარაკოთ კაცებზე? ვილაპარაკოთ. ოღონდ კრიტიკის გარდა. ება ვილაპარაკოთ კაცებზე. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მადლობა მოწვევის. გამარჯობა. მადლობა რომ მოხვედით, ძალიან გვიხარია ეს ამბავი. საერთოდ ეს პოდკასტი ლაშას იდეა იყო და ძალიან მართალია. გვიხარია რომ ეხლა ლაშა ჩვენი სტუმარია. ჩვენ დღევანდელი რაზეც ვილაპარაკებთ, ეს ძალიან ზოგადად ლიტერატურაში როგორი ტიპის რაღაცა კაცურობას ხვდებით და აქედან რომელი გმირები შეიძლება გაგვახსენდეს, რომელიც არის ჯანსაკაცურობას ვინც გამოხატავენ, რაშიც იგულისხმება, რომ ნაკლები რაღაცა დომინაცია, აგრესიული ქცევა, მეტი ემოციური ინტელექტის ზრუნვა, სხვებზე ზრუნვა და მსგავსი საკითხები. პირველი შეკითხვა შემდეგში მდგომარეობს, რომ როგორია ტრადიციული კაცი გმირი ზოგადად ლიტერატურაში, რა როგორი ტიპის გმირები გახსენდებათ, ჯერ ჯანსაღმასკულინობაზე არ გვინდა საუბარი, ზოგადად როგორი გახსენდებათ. აი დათოსგან დავიწყოთ მაგრამ. აი. ხო, აქ თავიდანვე უნდა ითქვას ის, რომ შეუძლებელ თემაზე ვაპარაკობთ ფაქტობრივად, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ეს არ არის რაღაცა სიახლეს მე ხარ ვიტყვი ნამდვილად სოფლიო ისტორიაში, სოფლიო ლიტერატურის, მოდი დასავლურით შემოვიფარგლოთ, მხოლოდ დასავლური ლიტერატურის უდიდესი პროცენტი, 90%-ზე მეტი, ბევრად მეტი, დაიწერა კაცების მიერ, კაცებზე, სისტემაში, უბრალოდ საზოგადოების მოწყობის ისეთ მოდელში, რომელსაც ქვია პატრიარქატი და ხო, მთლიანად დომინირებული იყო კაცების მიერ. ხო, იქნება ეს რაოდენ ესეთი თვითონ ძალიან ბევრი ესეთი ხატოვანი ქალი პერსონაჟი გაგვახსენდება უცებ და ძლიერიც და მნიშვნელოვანიც და გამორჩეულიც კაცების მიერ შექმნილი, მაგრამ ეგ კიდე ცალკე საკითხია, ხო? მოგრად აი ესეთი სრულებით კაცების დომინაციაში ვართ. ამიტომ ამ კითხვაზე პასუხი ძნელი იქნება, გვახსენდება ყველანაირი კაცი პერსონაჟი, ყველა ნიუანსით, ყველა რაიმე ოდნავ თუ წამოსტკიებია კაცს, ან ოდნავ რაიმე დარდი გაუვლია გულში, ან რაიმე პრობლემა ქონია, ნებისმიერი ფიზიოლოგიური პრობლემიდან დაწყებული თუ რაღაც ესეთი ღრმად ფილოსოფიური თუ ფსიქოლოგიური ნებისმიერი სახის რაიმე ოდნავ თუ უფიქრე, ყველაფერი არის სოფლიო ლიტერატურაში, იყო, არის და იქნება სავარაუდოდ კიდეც, ხო? ანუ ესეთი დომინირებულია კაცებით დასახლებული და როგორ გინდა პასუხი გასცე კითხვას მე შემოგეშველებით ძალიან მიყვარდა ბავშვობაში წიგნების კითხვა, მაგრამ ძალიან ცოტა იყო ქალი პერსონაჟი. ძალიან ცოტა, ის ზღაპრებში თუ გადავაწყდებოდი სადმე
და ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო მეპოვნა ისეთი პერსონაჟი, ვისთანაც თავს გავაიგივებდი. და ჩემ თავს დავინახავთ. ვიტყოდი რომ აი ეს პერსონაჟი მგავს, ან მე ვგავარ ამ პერსონაჟს და ნუ ძირითადად ხდებოდნენ კაცები და ეს გარკვეულ სირთულეს ცხადია იწვევდა. ამიტომ რომ გავამარტივოთ გიორგის შეკითხვა, მე შეგეკითხებით თქვენი საყვარელი კაცი პერსონაჟები რომელია და შემდეგ უკვე ვისაუბროთ რატომ გახდნენ ეს პერსონაჟები თქვენთვის საყვარელი. რა დაინახეთ მასში? ან რითი განსხვავდებოდნენ ეგ პერსონაჟები დაუშვათ სხვა პერსონაჟებისგან? ხო, ეს იცი რა არის? ეხლა ისეთი შეკითხვა, რომ შეიძლება როგორც ბავშვმაც გაგცეთ პასუხი და როგორც კითხველმაც, იმიტომ რომ საყვარელი პერსონაჟი არ გულისხმობს მაინც და მაინც მასთან იდენტიფიკაციას. და მაგალითად ერთ-ერთი ძალიან ისეთი საკმაოდ ცნობილი წერილია გუსტავ ფლობერის, როდესაც ის საუბრობს თავის ემმაზე, ემმა ბოვარიზე, სადაც ის ამბობს, რომ ემმა ბევრ წიგნს კითხულობს. საერთოდ ამ რომანის განმავლობაში და ის წარმოქმნის რაღაცა ერთ რომანტიკულ ხატს კაცისას, რომელიც რასაკვირველია ეს ხატი არ ემთხვევა მე სინამდვილეს და ფლობერი ამბობს რომ ემმა ცუდი მკითხველია და ამიტომაც დაისაჯა, იმიტომ რომ ის იდენტიფიკაციას ახდენს რომანტიკულ პერსონაჟებთან და ასეთები არ არიან. ანუ აქ იდენტიფიკაცია არ არის მნიშვნელოვანი, ამის თქმა მინდა. თუმცა შეიძლება საყვარელი პერსონაჟი იყოს, მაგალითად, ჩემთვის არ ვიცი, რომელიღაცა შექსპირის ბოროტმოქმედი, იმიტომ რომ ის იმდენად საინტერესოა, რომ ამით მონუსხავს და პირიქით სათნოებებით შემკული პერსონაჟი სულაც არ იყოს მიმზიდველი. თუმცა აი ემა ბოვარი ეს მე ვარ. ხო, მიეწერება არა შემდგომში არ უთქვამს. ხო, სხვა კონფიგურაციის. სხვანაირად თქო, მიეწერება, მაგრამ ისეთი ხატოვანი ფრაზა გახდა და ისეთი მნიშვნელოვანი გახდა, მანდაც საინტერესოა, რომ ემა ბოვარი ეს მე ვარ, ესე მოვატრიალ. ამ გადაცემის კონტექსტში ესე მოტრიალდება, რომ ეს არის როგორ ხედავს კაცი. მამის ქალის სულელებს და ქალს. ნუ ემა მადამ ბოვარი ხო დონ კიხოტზე პაროდია რეალურად, ხო ეს არის ქალი დონ კიხოტი და იგონებს. ხო, იგონებს. წიგნებით გაგიჟებული ადამიანის რაღაც ეს არის, ხო. და ბოდიში ჩაგადასახეთ ვიტყვი, იქვე ფლობერი იმასაც ამბობს, ჩვენ აქ პოდკასტი გქონდა მადამ ბოვარიზე, მე და კეტი დევდარიას. იქ უფრო ცლად საუბრობ, თქვა ამ პერსპექტივით, მაგრამ იქ ფლობერის კონცეფცია საერთოდ და პირდაპირ გამოხატავს, რომ აქ ძაღლიც მე ვარ, საგნებიც კი მე ვარ, ის მამლებიც კი რომელთა ყივილიც ალაგ-ალაგ ისმის, ანუ ყველგან არის, იმიტომ რომ ეს ფლობერის ფორმულა რომ ყველგან არის ავტორი და არსად ღმერთივით ეს რომ ძალიან გამოხატავს მის, მაგრამ ისევ ჩვენ თემას რო დაუბრუნდეთ ახლა. ჩემ შემთხვევაში რომელი პერსონაჟი? ალბათ ბერძნული მითოლოგიიდან, გმირები ხო და უპირველეს ყოვლისა, ანუ ისეთი გმირები, რომლებიც რაღაცნაირი ისეთი სიკველით არიან, შემკულები, ხო, აქილევსი, მაშინ მათ ამ ამბივალენტურობას, როდესაც პატარა ხარ, ვერ ხედავ. გნუსხავს ეს გამარჯვებული გმირები, რომლებიც არიან, თან არ ვიცი, ბიჭის პერსპექტივა თუ გოგოს პერსპექტივა, როგორ ვკითხულობთ, ხო, აი ამ რას თქვა, ხო, ესე ძალიან საინტერესოა, ხო, მებრძოლები, მოგებულები და ანტიკურობაში ეს ისეთი ბევრი დიდი პალიტრაა ამ თვალსაზრისით. ხო, სანამ ლაშალაპარაკობდა, მე ვიფიქრე, ვინ უნდა გითხრათ, ვინ უნდა დავასახელო და ისე გულწრფელობა ყველაზე კარგი პოლიტიკა, ყველაზე მნიშვნელოვანი კაცი, ბიჭი პერსონაჟი, ახალგაზრდა, მამრობითი სკესის პერსონაჟი, რომელსაც ჩემზე გავლენა მოუხდენი, იყო ჰოლდენ კოლფილდი. ხო, ისეთია, ძალიან არა ორიგინალური პასუხია მესმის, მაგრამ სელინჯერის თამაში კრავის ვიცოდი რომ მაგაზე შეიძლება რომ ამან არ მოახდინოს გავლენა, როდესაც თინეიჯერი ხარ თვითონ და კითხულობ ამას და როდესაც თქვათ ასაკი გაქვს ისეთი რომ გარდამტეხი რაღაცა, როდესაც სამყაროთი უკმაყოფილო ხარ და პირველ რიგში შენი გარემოც ვითხარ უკმაყოფილო, იდენტიფიკაცია იყო პირდაპირ. მიუხედავად იმისა, რომ 90-იანი წლების ქალაქ ფოთში სულ სხვა გაჭირვების წინაშე ვიდექით ახალგაზრდა კაცები და ჰოლდენ კოლფილდი სულ სხვა რაღაცით არის თავგაბეზრებული იმ საზოგადოებაში, სადაც ის ცხოვრობს, ხო და იქ იმ დიდ ქალაქში და იქ ყველაფერი სხვა რამე ხდება, იდენტიფიკაცია იყო პირდაპირი და ძალიან აი თითქმის 100%-იანი, იმდენადაც რომ თქვა აი ჩემ შემთხვევაში პროფესიის განსაზღვრელი ამბავი გახდა ეს რა, ამ წიგნის გავლენა და ამ წიგნის სიყვარული და აი ამ ბიჭთან იდენტიფიცირება, ესე იგი გმირთან, რომელიც სხვა ტიპის მე ამბოხეა. უკმაყოფილოა რაღაცით, არ არის ტრადიციული ესეთი
მასკულინურ ჩარჩოში არ ჯდება, იმიტომ რომ ეს უკვე 50-იანი წლების გმირია. ეს უკვე ახალი სამყაროს გმირია და კრიზისული გმირია. ეს არ არის ის გმირი ანტიკურობიდან. გამარჯვებული არ არის. არ არის, ეს გამარჯვებული, ეს არის დაბნეული გმირი და დეზორიენტირებული, ეს უკვე მეორე მსოფლიო ომის შემდგომი ლიტერატურაა და ალბათ ამიტომაც ხო ერთ-ერთი ეს იყო, მაგრამ ნუ აი ნამდვილად ერთმნიშვნელოვნად ხოლდენ კოლფილდი როგორც რაღაცაში დაეჭვებული ახალგაზრდა კაცი. ხო, აი ბაიას ამბავს გავაგრძელებ, ბაია როცა კითხულობდა თქვა ქალის პერსპექტივიდან, ნუ მე ვკითხულობდი რაღაც პატარა ბიჭის პერსპექტივიდან და თქვენ შეკითხვა რაც იყო რომ ვინ მომწონდა, მე გეტყვით ვინ არ მომწონდა, ანუ ვინ არ მინდა რომ ყოფილიყავი. ესეთი სპეციფიკური იყოს. ხო რა, ანუ მათ შორის იყო ერთ-ერთი ბოვარი, ანუ ქმარი ბოვარი და ანუ აი რაღაცები ესეთი ძალიან შფოთვა მქონდა, რომ ოღონდ მე არ გადამხდეს მსგავსი ისტორია. ჯაყოს ხიზნებზეც აი მსგავს ამბავს ვატარებდი სულ რა, რომ არ უყურებდი ისე, რომ ვის მინდა მივბაძო, მართლა ეგრე მქონდა. ანუ ყოველთვის ვკითხულობდი ისე, რომ თუ კი ვინმე იყო არა გამარჯვებული კაცურობის გმირი, აუ ნეტა ეს ისტორია არ გადამხდეს მე და აი მეორე შეკითხვა დაახლოებით ეგეთი მექნება, რომ ვინ არიან ეგეთი კაცები და რა ბედი ეწევათ საერთოდ სოფლიო ლიტერატურაში, ვინც არ გავს აქილევს თქვათ, ხო, გამარჯვებულს და ვინც არ გავს სელენჯერის გვირებს რა, რომლებიც რაღაცა გაურკვევლობაში არიან, ხო, რაღაც უტოპიურ რაღაცაზე ოცნებობა. მე ვიყავი პირველი ნაკადი იმ წელს, როდესაც სკოლაში შემოიტანეს პროგრამაში ჯაყოს ხიზნები სავალდებულო და იმ წელს იყო პირველად ჩვენ მე და ბაია ვიყავით, რაღაც ჩვენ თოლები ვართ. იმ წელს ვისწავლეთ პირველებმა ესე ოფიციალურ სკოლის პროგრამაში ჯაყოს ხიზნები და იყო უდიდესი დაბნეულობა. უდიდესი, აი ფაქტობრივად ჩვენ შესანიშნავი მასწავლებლები ვყავდნენ გამიმართლა ამ შემთხვევაში, მაგრამ ზოგადად ვამბობ, რომ მე ხო მახსოვს უკვე თემები იწერებოდა ჯაყოს ხიზნებზე და იმ საგამოცდო პროგრამებში მოდიოდა ჯაყოს ხიზნები, სულ ტიტივებდა რა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო და იყო ძალიან დამაბნეველი წიგნი ზუსტად ამ თვალსაზრისით, რომ მან არ ყავდა თქვათ, როცა მაშინ შენ გაქვს იქ რაღაცა კონსტანტინე გამსახურდი, ანუ ძირითადი ტექსტები, რომელშიც ესეთი გამოკვეთილი გმირი მამაკაცები არიან, ხო, ხისტყავსანი, სადაც საერთოდ იდეალური გმირობა გაქვს და ასე შემდეგ, სადაც მოკეთ ხელმოსაჭიდი ყველგან გაქვს. აი ამ წიგნის გარდა, სადაც ესე პირობითად რო ვთქვა, ყველა ცუდია და ვერავინ ვერ იქნება ძალიან ამომაყირავებელი და დამაბნეველი იყო ეს ჩვენთვის როგორც მე-10 კლასელები. ხო, მე მანგლისში ვისვენებდი მე-10 კლასში 2000 წელს, სადაც წავიკითხე ჯაყოს ხიზნები, სადაც სკოლის პროგრამით მივადგებოდი რა და დაახლოებით 1-2 კვირა ვიყავი, აი ძალიან ცუდად, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ თეიმურაზე ყოფილიყავი რა. არც ჯაყოს, ხო, არც მარგო. მარგო მეტუმეტეს. სხვა შორის ეგ ძალიან საინტერესოა, ხო რა, ანუ გმირის პოვნა როგორც ეგეთ, აი მაგალითად სამი მუშკეტერი რო აიღო რა, რაღაცა ძალიან აქტიურები არიან, ანუ ჯგუფური ამბავია, ამის გაზიარება, ამ რაღაცა კაცურობის, ბევრი საგმირო საქმეა და არც ეგენი არ მინდოდა რომ ყოფილიყავი, იმიტომ რომ ნუ შევიგრძნობდი რა რაღაც რეალობას, ვერ ვიქნებოდი ეგეთი როგორც ეგენი იყვნენ რა. და აქედან გამომდინარე, აი რაღაცა გაურკვევლობაში ვიყავი, რომ თუ ესენიც არ მინდა და ესენიც არ მინდა, ვინ როგორი გმირი მომწონს რა ამ ამბავში. ნუ ვიპოვე მაგაზე მე ვილაპარაკოთ. ვინ არ გინდოდა რომ ყოფილიყავ? ვინ არ გინდოდა რომ ყოფილიყავ? ხო, ალბათ იცით არის, თუ ახლა ძალიან საწყისებზე ვსაუბრობ და ამ რაღაც პირველად შეგრძნებებზე, ცალსახად ვინც არის ხმელაპარაკობ ძალიან ადრეულ ასაკზე. როდესაც უკვე იმის გარჩევაც კი მიჭირს იმ ციგნებზე ვლაპარაკობ, რომელიც მე თვითონ წავიკითხე თუ წამიკითხეს. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ შთაბეჭდილებებია, ხო? იმიტომ რომ ალბათ როგორც ყველას თქვენც, ხო, ოჯახის წევრები თუ კი მოიცვლიდნენ, ან თუ კი ეს ენთუზიაზმი იყო, შემთხვევაში ბებია იყო განსაკუთრებით ამ ხრივ. ისეთი ენთუზიასტი, მიუხედავად იმისა, რომ ცოტათი იყო ხოლმე ზოგჯერ ესეთი კონტრაპუნქტი, ეძინებოდა ზოგჯერ გვიან შუა კითხვის დროს, განსაკუთრებით დიკენსის ვრცელი რომანების კითხვისას, და მე შეხვიძება და სხვა ადგილიდან აგზერებდა კითხვას და მე იყო დიდი შფოთვა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ საწყისებზე, როდესაც ვსაუბრობ, ცხადია დამარცხებული გმირი არ მიყვარდა. და მე ჩვენებოდა რომ ეს ცუდია. და რომ და მიყვარდა რასაკვირველია აი ისევ და ისევ უბრუნდები ამ ისეთ ბერძნულ რომაულ რომ მართლაც პირველი წიგნები რომელიც მე მახსოვს რომ წავიკითხე ხო და ეს არ იყო ზღაპრები და ეს არ იყო რაღაცა ისეთი კლასიკურად საბავშვო ლიტერატურა იყო
და საერთოდ თუ კი შეგვიძლია ასეთი კლასიფიკაცია ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ, ეს ვთქვით მითოლოგია, ან ისტორიები, ჰეროდოტე, ან პლუტარქე, რომელიც გვიყვება ალექსანდრე მაკედონელზე. სადაც ახლა ძალიან ადრეულ ასაკში დიდად არც გაინტერესებს ეს ისტორიული გმირია თუ ლიტერატურული გმირია თუ მითოლოგიური გმირია. და აი ალექსანდრეს გამარჯვებები ჩემზე შთაბეჭდილებას ახდენდა. და იგივე დარიოსი, რომელიც მის იმპერია იყო, ის მძულდა. ხომ? და არ მიყვარდა. ეს ცუდია. და ალექსანდრე რო იმარჯვებდა, მე ვიყავი გახარებული. არ ვიცი ეს ისევ და ისევ ფლობერის შენიშვნით მე ვახდენდი იდენტიფიკაციას ალექსანდრემ მე მინდოდა ასეთი ყოფილიყავი თუ სხვა თუ სხვა, მაგრამ აი რო დათოს მიერ ხსენებული აქილევსი, როდესაც არ ვიცი, გაბრაზდება, როდესაც პატროკლოს მოუკლავენ და აისხავს აბჯარს და ეხლა ნახე რა გიზავთ. აი ეს მომწონდა. უკვე როდესაც ასაკი მომემატა და მივხვდი რომ აქილევსი ცოტათი კრეტინია და აი ამ მასთან მიმართებით ჰექტორი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეს არ არის ადამიანი, რომელიც თუმცა ეხა აქილევსი ძალიან ბრტყელი, თლადგერა საერთოდ ბრტყელი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჰექტორი უფრო საინტერესო აღმოჩნდა და ჰექტორთან მიმართებით დავიწყე უკვე აქილევსის და სხვების შედარებაც. მაგრამ რასაკვირველია, ამ საწყისებზე როდესაც ვაპარაკობ, ერთ მნიშვნელოვნად მიწაზე დანარცხებული გმირი მეჩვენებოდა რომ ცუდი გმირი. ხო. მე ძალიან ერთ მნიშვნელოვნად, აი ძალიან ცხადად გამახსენდა რომელი გმირი არ მინდოდა რომ ყოფილიყავი, ეს იყო რასკოლნიკოვი. ხო. აი მაგალითად, როცა თქვა აი მქონდა პერიოდი ეგრეთ წოდებული დასტაევსკის კითხვის ცხოვრებაში, როცა თითქმის ყველა ახალგაზრდას აქვს, როგორც სახადი უნდა მოიხადოს ყველა მე თუ მკითხავ. საქართველოში ესეა, სხვაგან არ არის ეს სხვა დასწრებული დართულია ვინმე გმირი მოიწოდო მანდ რო ხო, თქვა აი ეს მქონდა, აი მან პირველია ძალიან პრინციპში ცოტა უფრო ადრე წავიკითხა ალბათ ვიდრე უნდა წამეკითხა და ეს მქონდა ეს შემზარავი აღმოჩენა რომ თქვა ადამიანი ასეთიც შეიძლება იყოს და მართლა ძიმედ კი არა, შფოთვით ვკითხულობდი, მახსოვს შფოთვით რომ ხო შეიძლება რომ ეს მეც დამემართოს, შეიძლება მეც ასეთი გავხდე და ღმერთმა უკნას რომ მე ასეთი გავხდე როგორც რასკოლნიკოვი, იმიტომ რომ ძალიან შემზარავი იყო ჩემთვის ამის კითხვა და ამ ბიჭზე თუ ამ ახალგაზრდა კაცზე დაკვირვება სელინჯერისგან განსხვავებით, რომელიც შვება და სულთა ჰაერი იყო. მე მაქვს ესეთი შეკითხვა მექნება თქვენთან, იმიტომ რომ პრინციპში თქვენ ორივე შემთხვევით არ ვხვდით ჩვენ გადაცემაში და ორივე ხართ ისეთი მწერლები, რომლებიც წერთ და გამოგაქვთ სასკარაოზე რაღაცა ისეთი, რასაც კაცები როგორც წესი მალავენ. ეს არის დაკავშირებული კაცურ შიშებთან, კაცურ სისუსტეებთან, რასთან გამკლავებაც კაცებს ძალიან უჭირთ და მხოლოდ საკუთარ თავში ატრიალებენ და და რაღაც ქმედებებს ახორციელებენ, მაგრამ ამაზე არ საუბრობენ, მაგრამ რაღაცა რაც გულს უხრავთ, ჭია, აი ეს შიშები, შფოთვები კაცების, ასე ვთქვათ, დავარქვათ, გამოწვევები, ამაზე თქვენ წერთ და მე მაინტერესებს როგორ გადაწყვიტეთ, რატო გადაწყვიტეთ, რომ აი ამაზე უნდა გეწერათ და თქვენი მკითხველისგან რა რეაქცია მოყვება კაცების ესოდენ გაშიშვლებას. მე ვიტყვი ლაშა ბუღაძეზე, რაზე თუ შეიძლება, იმიტომ რომ ესეთი დაკვირვება მე ერთ-ერთ პირველს მე მეკუთვნის ლაშას შესახებ, ლაშას ტექსტების შესახებ, რასაკვირველია. როდესაც გამოვიდა რომანი ლაშას ერთ-ერთი უფრო ცოტა წინა რომანი, უკვე იმდენი გაქვს, რომ სათვალავი ამერია, ლუკრეცია. ხო, კი ბატონო, ასეთია. 513. ლუკრეცია 513. ეს იყო ჩემთვის ძალიან ცხადი ნიშანი, ჩემთვის როგორც ლიტერატურა ცოდნისთვის ამ შემთხვევაში და თანამედროვე ქართული ლიტერატურით ძალიან დაინტერესებული ადამიანს. მე ბევრს ვკითხულობ თანამედროვე ქართულს, რომ ეთქვა ცოტა აზრზე ვარ, ვინ რას წერს, რა ხდება, რა ტენდენციებია და ამ ნიშნით ეს იყო ამ ტექსტში მანამდეც იყო რა თქმა უნდა ლაშას სხვა ტექსტებში სხვა ავტორებთან ეს ერთეული მოვლენა არ ყოფილა, მაგრამ ეს იყო უკვე გაფორმებული ტენდენცია იმაზე რომ ეს არის ისტორია, რომ არ დაგასპოილერო ძალიან მოკლედ მოგიყვებით, ეს არის
ვაი დონ ჟუანის ისტორია თანამედროვე საქართველოში, კაცის, რომელიც ხო, აი რაღაცა კვაზი დონ ჟუანია, რომელმაც დაიჯერა, ირწმუნა, რომ აუცილებელია, რომ ესეთი პრომისკუიტეტი მოკლედ რა აუცილებელია, რომ ბევრ ქალთან კონდეს ურთიერთობა, დაიჯერა, რომ ზევსია, ასე ვთქვათ, ჰიპერსექსუალურია. და როდესაც ეს მისი ეს რაღაცა მაღალი მოლოდინი და თქვა ცხოვრებისეული სოციალური ნორმები და რაღაც ყველაფერი ერთმანეთს ეჯახება ძალიან კომიკურია ეს სიტუაცია, მაგრამ კომიკურზე მეტად რაღაცა ეს უაღრეს სასოწარკვეთილებაში ვარდებათ. ნუ თან იუმორისტული რომანია და სასაცილოა მაინც ეს ყველაფერი, მაგრამ რაღაცა ჩიხში შედის და გამოუვალე და ეს არის დაწერილი ძალიან დაუნდობლად ამ პერსონაჟის დაცინვით, მე ვიტყოდი რაღაცა გამათრახებით, თუ თათ საბჭოთა კრიტიკის ენაში გადავცილდებით, ხო? ეს ტექსტი იყო ძალიან სიმპტომატური და მე ვთქვი, მაშინ ჩემთვის კი არა, რაღაც დავწერე, რაღაცა სტატიაშიც რომ ვთქვა, ეს არის ახალი ერა. როდესაც ვთქვათ, ასეთი კიდევ რამდენიმე ტექსტთან ერთად კომპლექსში, რომ ვთქვათ, აი, ჩნდება გაჩნდნენ ავტორები, კაცი ავტორები, რომლებიც აი ასე გვაჩვენებენ კაცის სექსუალობას. უпростоრად კაცის რაობა, სექსუალობა ერთ-ერთი ასპექტია, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, მაგრამ მხოლოდ ერთი ასპექტია, მარტო ერთადერთი არ არის. და ასეთი ფორმით, ასეთი თვითირონიით, ასეთი კრიტიკით და აი ეს ჯერჯერობით ხალისით და მსუბუქად მაინც გვაწვდიან ამას თქო. ამიტომ დავიწყე ამ ლაშას ამ წიგნით ლაპარაკი, რომ როდესაც ხედავ, რომ ესეთი რაღაცა საფუძველი არის გამზადებული უკვე ამ კულტურულ სივრცეში, როგორც ჩვენი კულტურული სივრცე, ასეთი წიგნი არსებობს. მე უკვე საფუძველი მაქვს, ეს ერთი ნაბიჯით, 1 გრადუსით კიდევ უფრო მაღლა ავწიო, რას გულისხმობს ითამამის თვალსაზრისით, ანუ რაღაცაში უფრო მოურიდებლად პირდაპირი ვიყო, დაუშვათ, ხო? და იყო ამაზე, ვთქვათ, ძალიან კი ეცინებოდათ მამაკაცს მაყურებლებს დარბაზში, მაგრამ ბევრი გადიოდა ესეთი ძალიან შეშფოთებული. ხო, პრობლემაა. ხო, იგივე ხო პირდაპირ გაგებით პრობლემაა და ეს სულაც არ არის სასაცილო იდეაში, მაგრამ სინამდვილეში არც ერთი კომიკური ნაწარმოები არაფერს სასაცილოზე არ არის ხოლმე. თუ რაღაცა ტრაგიკულზე და მძიმეზე არ არის, სასაცილო არ გამოდის. შეიძლება გვეცინებოდეს, მაგრამ ეს პრობლემა ხო, საგანისროს გულისხმობდეს. ხო, და ამიტომ თქვა, აი ჩემთვის ნამდვილად ეს იყო ერთის მხრივ, როგორც ლიტერატურაცოდნისთვის აი ამ ტენდენციის შეფასება და დანახვა, რომ ეს ხდება ქართულ ლიტერატურაში და ეს ძალიან დამეხმარა მე პირადად, როგორც ავტორს, რომ ჩემი ადგილი მეპოვა. ანუ თამამად გამეკეთებინა ის, რასაც გრძნობდი ინტუიციურად, რომ თქვა, აი მე შემეძლია ხა ამაზე ვიშაყირო. პირდაპირ და ეს არ იქნება ესეთი არაადეკვატურად აღქმული კითხვერის და მაყურებლის მხრით. ხო, აი ეგ თქვი ერთ რაღაცას კიდე შეკითხვასავით. დავსვამ რომ თქვი რომ რაღაც ბაზისი გაჩნდა ლაშას რომანის მე შენ დაწერე ეგ და რაღაც გამათრახება ვახსენეთ, ხო? ეხა თუ კითხულობ ხო ახალგაზრდა, არა მარტო ახალგაზრდა ქართულ მწერლებს, თუ არის ეგეთი საფუძველი მომზადებული, რომ ესეთ საკითხებზე იყოს რომანი და კი არ გავამათრახოთ რაღაცა ემპათიური ამბავი, რომ გამოვიწვიოთ, იმიტომ რომ ნუ გავიარეთ ეგეც, ხო? კი. და ეხლა ამაზე როგორც პრობლემაზე, ოღონდ რომელი პრობლემა ჩვენ ყველას გვესმის, როგორც ახალგაზრდა კაცების პრობლემა, აი სადმე თუ შეგხვედრიათ მსგავსი ქართული, თუნდაც არა ქართული, რა, მე მახსენდება როთის პორტნოის სინდრომი, სადაც ასევე ჰიპერსექსუალობა და დისფუნქციაზეა, იმიტომ რომ ეგ თუ არის იუმორისტული. ხო, რა, ხო. მაგრამ სასაცილო ტექსტი მე არ ხო, მაგრამ გმირი მაინც რაღაც მხრივ, ანუ მაინც ცოტა გაკიცხულია რა, ხო? იმიტომ რომ იქ საბოლოო ჯამში გამოსავალი არის, რომ თითქოს თავისი ჯგუფის, ანუ ებრაელ ქალებთან ემართება სექსუალური დისფუნქცია, დანარჩენებთან ხნეა სექსუალურად და ნუ რაღაც მაინც კომიკური ამბავი იკვეთება, მაგრამ თუ ხვდებათ სადმე დღეს თუნდაც ქართულ ლიტერატურაში ან არ ვიცი სოფლიო ლიტერატურაში, სადაც აქვს კაც ბევრი პრობლემა, მაგრამ ავტორი არის ძალიან არ ამათრახებს. უიმე როგორ არა. ხო, აი ეგ დღეს ეგეთი კაცების თითქმის ვინც კი ცნობილი მწერალი კაცი მახსენდება, თითქმის ყველა ესეთი. ხო, აი რამდენიმე ნუ კარლ კნაუსგორი, მაგრამ მეც კნაუსგორი გავსვა, ხო, ჩემთვის ცოტა უკვე კომიკური ხდება. აი თვით ანალიზში და თვით სიბრალუში. და თვით ემპათია, ისეთი დიდი აქვს კნაუსგორს, რომ მე უკვე გეცინება. რა, კაი. კნაუსგორი იგივე იუნფოსე, რომელიც არც ისე დიდი ხნის წინ ითარგმნა ქართულად, ხო თქვა და კნაუსგორი ფაქტობრივად მისი მოსწავლეა, ასე ვთქვათ, გამგრძელებელი. ეს ორი ესეთი ვთქვათ ცნობილი კაცი და არ არის ალბათ შემთხვევითი, რომ ორივე სკანდინავიელია, ვთქვათ, ორივე სხვა იმ კულტურიდან მოდის, სადაც ვთქვათ
ეს გუშინ და გუშინ წინ არ დაწყებულა როგორც ჩვენთან, ანუ ნაბიჯით წინ არიან ბევრად და რა ვიცი კიდე ეს ორი ძალიან გამორჩეულად მახსენდება, რომელიც თქვათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი წერს კაცზე, კაცურობაზე, დაკავებულია გაუთავებელი თვითანალიზით და უკირკიტებს ყველა ტრავმას თუ ყველა რაღაცა უმნიშვნელოდ და მნიშვნელოვან ასპექტს, რაც ვთქვათ, კაცს აქცევს კაცად და რაც ვთქვათ, პრობლემური რაც აღიზიანებს, აი სრული ესე ვთქვათ, აი უაღრესი დეტალიზაცია, აი ყველაზე მაღალი ხარისხის გარჩევადობით დაწერილი ტექსტებია და ძალიან საინტერესოა. ხო, აი Welbeck-ის ტექსტებიც არის რაღაც. იგივე Welbeck-ი ხო ვთქვათ, რომელიც საერთოდ ვთქვათ რაღაცა მიჯნას იკვლევს რაღაცას, რა არის პერვერსია და რა არის ნორმალურობა შეიძლება ითქვას, ხო და ზღვარს გადადის ძალიან ხშირად პოლიტიკურად დაც და ისეც და ასეც ხო ვთქვათ, მაპროვოცირებელი ტექსტები აქვს. დასავლეთმა ძალიან ბევრი ასეთი ავტორი შვა. უკვე თანამედროვეობაში კაცი მწერლები ვთქვათ, ყველაფერი ერთად ძალიან მშვიდობიანად თან არსებობს. ეს არის დასავლური კულტურის ვთქვათ, თავარი ღირსება ალბათ. ხო, ვთქვათ, თანაბრად არსებობს ისეთის, ასეთის და ასეთიც და არ არის ვთქვათ, რაღაც არ მიგვერეკება რაღაცა ექსკლუზიურად რაღაცაში ჩაკეტვისკენ და არ მოგიწოდებს რომ მაინც ასეთი იყო და არა სხვანაირი, ხო? აი თანაბარი არსებობის საშუალება აქვს და ეს ყველაფერი იგივე ვთქვათ, აი როგორი მწერალიც არის კნაუსგორი დაუშვათ ან კიდე მისთანანი არის ძალიან დიდხნიანი, ეს შესაძლებელი გახდა დღეს. ხო, ნუ დღეს პირობითად ვამბობ, ბოლო ვთქვათ 30 წლის განმავლობაში ესეთი რეალობა და ესეთისა და ჩვენ ვთქვათ ქართულ რეალობაზე როცა ვლაპარაკობ და ქართულ ლიტერატურაზე მე კი ვთქვათ ლაშას წიგნით დავიწყე, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ შემთხვევაში ჩვენ კაცებს თანამედროვე ქართველ ავტორ ამრობითი სქესის ავტორებს ამის საშუალება მოგცეს ქალებს. და ძალიან რას გულისხმობ ქალმა ავტორებმა, ანუ დაახლოებით 2004-2005 წლიდან რაღაც ესეთი გარდამტეხი პერიოდია, როდესაც ძალიან აქტიურად იწყებენ ქალები წერას. უფრო სწორედ ქალები მანამდე წერდნენ და ყოველთვის წერდნენ, მაგრამ ძალიან აქტიურად იწყებენ გამოჩენას სამწერლო ასპარეზზე და ხან პრემიას მიიღებენ, ხან რაღაცა კითხულობენ, ანუ ქალების თემა პირველი იწყება, ამით იწყება. აი ვის გულისხმობ? მაგალითად, არა, ნაირეგრაშვილი ბევრად უფრო ადრეა და მნიშვნელოვანია ის, რომ თქვა მთელი 80-იანი წლების მისი ყველაზე წარმატებული ტექსტები კაცებზეა და არა ქალებზე, ხო? ეს სხვა საკითხი, ამიტომ განა ვთქვათ ვამცრობ მის მნიშვნელობას, როგორც წერლის, აბსოლუტურად შეუძლებელია მისი იგნორირება 80-იან წლებზე და 90-იან წლებში როცა ლაპარაკობ ქართულ ლიტერატურაში, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ავტორია და ვერანაირად ვერ მოახერხებ იგნორირებას, ძალიანაც რომ კიდოდეს, მაგრამ მე ვგულისხმობ უფრო ახალი თაობის დაახლოებით ანა კორძაიას ამადაშვილიდან მოყოლებულ ახალ თაობას ქალი მწერლებისას იყვნენ ისეთები, რომლებიც თქვა მაშინ გამოჩნდნენ, მე დაიკარგნენ და აღარ განვითარდნენ, თქვა, მაგრამ მნიშვნელოვანი ხმები იყვნენ, რა ადრეული 2000-იანი წლებიდან და ეს უკვე ტიპურად სხვა ლიტერატურაა და მნიშვნელოვანი რა არის, სინამდვილეში თქვა, აი გულწრფელობა, გახსნილობა, ღიაობა და აი შენი თავის ძალიან ბევრს არ გიყვართ ეს სიტყვა ვიცი, მაგრამ მოწყვლადი სხვანაირად ვერ იტყვი, მოწყვლადობის ჩვენება დაიწყეს ქალებმა. ქართულ ლიტერატურაში და თუ თქვათ 2000-იანების დასაწყისში ეს ერთეული შემთხვევები იყო, დღეს უკვე დომინანტურია ქართულ ლიტერატურაში. ხო, საინტერესოა რაღაცებში ვერ დაგეთანხმები. აი რას ვამბობ, იცი, ბოდიში, აი და რომ გასაგებად ახსნა რას გულისხმობ. თქვათ მოურიდებლად ავტოფიქციურობა მაგალითად და აი რაღაცნაირად აი ანუ არეშინიათ იმისი რომ თქვათ იდენტიფიცირდებიან რახან მკითხველი ასე აღიქვამს თუ შენ წერ ესე იგი შენზეა ხო შენი ამბავია შენ გადაგხდა ესე ხდება ესე ძალიან პრიმიტიულია მაგრამ ასე აღიქვამს ხო აი ამაზე წერ ამადამ საკითხზე წერ რაღაცას არ ვიცი სერიული მკვლელი მანიაკი შენ ხარ ესე იგი შენ გინდა რომ იყო ახლა ხო ქალებმა მოიხსნეს ეს კომპლექსი იმისი რომ თქვათ იქ ვიღაცა ბოზს დაუძახებს ვიღაცა კათახსირებულს ვიღაცა იმას და ვიღაცა ამას და ძალიან ღიად და თამამად დაიწყეს წერა. ქალებმა დაიწყეს სიამდვილეში ესეთი აღმსარებლობითი გულწრფელი ტონი ქალებმა შემოიტანეს და ზოგადად იგივე ვთქვათ საზოგადოებრივ მოძრაობასაც უკავშირდება ეს რასაკვირველია ხო ლიტერატურა იზოლირებულად არ არსებობს ესე ჰაერში თავისთვის ერთი მეორეს განაპირობებს ხო ვთქვათ ქალთა მოძრაობის ერთ-ერთი თქვათ გვერდითი შედეგია ეს ყველაფერი. მე ამან თქვათ მეტი ტერიტორია მოათავისუფლა, ხო? როდესაც ხედავ მაგალითს, როდესაც ხედავ რომ ვიღაცა ამას აკეთებს, შენც გინდება ამას გაკეთება. შენც გინდება რომ იყო თამამი და თამამად გამოხატო
ხო მე რატო გითხარით ვერ დაგეთანხმებით თქო იმიტომ რომ ლაშას ბოლოზარი და აკამორჩილაძის რაღაც რომანები გამახსენდა სადაც აი რაღაც ნათლად ჩანს რომ მაგალითად ახალგაზრდა კაცებს რაღაცნაირი ტიპის ცხოვრება აქვთ რა ხო იგივე არის ბოლოზარში დემურის ცხოვრება ან როგორ მოძრაობს საერთოდ ეს გმირი რა და ძალიან გულწრფელია იმიტომ რომ ჩანს რომ არ არის არც ხაზგასმულად ძალიან კაცური ტიპი არც რაღაცა დაქვემდებარებულია დაჩაგრული ტიპი არის რაღაც შუაში ტივტივებს მაგრამ ჩვეულებრივი ტიპია მაგრამ უწევს მაგალითად ავლაბარში წასვლა რაღაცა დისკოტეკაზე იქ ჩხუბი რომ ამ თავის გარემოცვას დაუმტკიცოს რომ კაცია რა და ეგეთი პრობლემატიკა ძალიან ბევრია აკასთანაც მორჩილაძესთან ხო აი იგივე შენი თავგადასავალი თუ გახსოვთ კი ლონდონში ქართველი სტუდენტი რომ არა ყველა ეს უკვე 2000-იანი წლების დასაწყისი შენ ამაფრო ანუ ქალებ მოასუფთავეს 2000-იანების დასაწყისია ეს ყველაფერი ანუ ერთად ხდება ხო ერთად ხდება ხო დავაზუსტებდი ასევე რაც გიორგი თქვა ხო ანუ პერსპექტივა უფრო მეტი თანაგრძნობის რაღაცა გაგების სურვილი თუ თქვა მამაკაცებზე ვსაუბრობთ ხომ და პრინციპში თქვა იგივე შერა ტექსტებიც ახსენე ადიგივე ბოლოზარი და სხვა მაინც ეს არის რაღაცნაირად ცეთი სატირული პერსპექტივა სადაც ობიექტი გარკვეული განათების ქვეშ ხვდება, რომელიც რაღაცნაირად უფრო კრიტიკულ კონოტაციას გულისხმობს. აი დათო რასაც ეს ლაპარაკობს, რატო ახსენებს ქალ ავტორებს. ახლა როდესაც ის საუბრობდა, მაშინვე გამახსენდა მაგალითად თამთა მელაშვილის ეთერო, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული პერსპექტივაა იმ თავისი შეყვარებული უცნაური შეყვარებულის მიმართ. არ აქვს განსაკუთრებული პრეტენზიაც, არც კრიტიკულია, ებრალება კიდეც და არ არის აუცილებელი რომ ამ კაცმა რაღაცები ამტკიცოს. ანუ მისი აი რაზეც ჩვენ ცოტა ირონიით მიმზიდველია და ხო მესმის რასაც ეს ძალიან ახალია მაგაზე სავარაუდოდ მივიდეთ. ხო მივიდეთ აქამდე. უბრალოდ საჭიროა მე ქართულ ლიტერატურაშიც აი თქვა კნაუსგოი როდესაც ვახსენეთ, ზაზა ბურჭულაძის ვარდის სურნელი. ხო, გამახსენდა, არა, სათაურისური ხوارმეშულება თქო, უბერტო ეკოს რომანის სათაურისური არა, იქ სახელი. ხო, ვარდის სახელი, უკაცრავად. არა, სურნელი. ხო, სადაც ავტორი ცდილობს, ხო, რაღაცნაირად რომ ერთი მხრივ შეუბრალებელიც იყოს საკუთარი თავის მიმართ, მაგრამ რაღაცის ახსნის მცდელობას იყოს მისგან თუ რატომ არის. რატომ არის თუნდაც ამაო ჩვენო, მისი შვილებისათვის. მამაო ჩვენოს ვერ ამბობენ, გახსოვთ? ესეთი უცნაური ფრაზა აქვს მას, ხო, მეტაფორაც. კნაუსგორი, ან თუნდაც კნაუსგორის იდეა რატო გახსენდა დათო ძალიან სწორად და თქვენს, ხო? იქ ერთი ეპიზოდია, მაგალითად, აღარ მახსოვს რომელ რომანში, სადაც წვეულებაზე არიან ლინდასთან ერთად, თავის სოლთან ერთად. და იქ საპირფარეშოს კარი ჩაიკეტება. და ლინდა ელოდება რომ ეს გააღებს, იმიტომ რომ ძალა აქვს და ეს ვერ აღებს. და ამის ანალიზს იწყებს, რომ რატომ უნდა ყოფილიყო ჩემთან მოლოდინი, რომ მე ამ კარს გავაღებდი. სუსტი ვარ, შევამტრევდი, ხო, მოდიში. და იქ მე კარგი ბერგე ნორვეგიელი დგება, იქა ძალიან საყვარელი გზერთმიანი კაცი და კარგად გამოგვიკლეჭ და საპირფარეშოია და იმ შიგთავსია და გამოვიტანს იმას. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში კნაუსგორის იდეა რა არის, რომ არ არის აუცილებელი რომ ეს გავაკეთო და გამიგეთ ამის ეხა ერთი რაღაცა მენიშნა სანამ ლაშა ლაპარაკობდა და ზუსტად აუცილებლად მინდა ვთქვა ის რომ ვთქვა რაღაცეები ასე ესეთ ღიაობა იწყება სატირული ტონით ხო ამიშელოვანი სატირა არის მიღები ეს ზოგადად ერთი ჩემი მეგობრის მონაყოლია მამა მასწავლაო ძალიან ხუმრობდით ამაზე მაგრამ სულ არის ახუმარა რომ შვილო თუ გინდა რომ არასდროს არ დაიჩაგრო არავითარ შემთხვევაში რაღაცას რო აკეთებ, არა ჩვენო საზოგადოებას, რომ ეს შენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. იშაკირე, რომ ეს არის. ხო, ჩვენ წინა პოდკასტში მაგაზე ვაპარაკეთ. ეს არის მნიშვნელოვანი. თუ არ გინდა რომ გაგსრისონო, აი რაღაცა ესეთი თრალი მამის ნათქვამი იყო და ძალიან დამამახსოვრდა, ძალიან მომეწონა. ირონია შენ თვითონვე გააშაყირე, ვითომ ხუმრობ, ვითომ ეს სერიოზულად არ გედარდება და ამიტომაც თქვა, ეხა ჩვენ რა მაგალითებს მოვიყვანეთ საკუთარი ტექსტები და ყველაფერი ძალიან ღიად ესეთი ფარსი არის ლამის რა ხო ესე ფარსის დონის ხო ესე გადადის ხო ძალიან გადაჭარბებული იუმორია ხო
ერთგვარი ახლა ხვდები რომ ეს არის ერთგვარი თავდაცვა არა საკვირველია მე ვშაპირებ ხალხს არა სერიოზულად მიიღებთ ამას ეს ხუმრობა გავიცინოთ ერთად გავიცინოთ კი არ დავცინოთ ეს არის საწყისი ეს იწყება აი ეს არის ამის მე უკვე თქვა როდესაც იგივე ლაშას შემთხვევაში ხო მაგალითად კნაუსგორი არ ცინის თავისთავად ხო იმიტომ რომ პროცესი გავლილია ეს პროცესი იქ თქვა ლიტერატურული პროცესი და საზოგადოებრივი განვითარების თქვა შემეცნების თუ რა ვიცი რაც ქვია ყველაფერი ერთად სხვაგან არის. ზოგადად ცენტრალური რომანის განვითარების მე მახსოვს ზაზა ბურჭულაძემ რო დაწერა ერთ-ერთ შენ ბოლო რომანზე შეფასება რომ იუმორი აღარ არის სოლაშას წიგნებშიო და ნუ ეს უდიდესი დანაკარგიაო და მაშინ არ დავეთანხმე ამ შეფასებას იმიტომ რომ მე ვთქვი რომ ეს სხვა ეტაპია, როდესაც იუმორს ტოვებთ განზე და ისე ვიწყებთ წერას და ხო და ანუ არ მომეწონა მისი ეს შენიშვნა იმიტომ რომ მე ესე აღვიქვი რომ მაშინ გამოდის რომ ავტორი უკან უნდა დაბრუნდეს ამ შემთხვევაში ანუ დაუმბრუნდეს ისევ იუმორს მაშინ როდესაც უკვე გავცდით იუმორს და ასე ვთქვათ პირდაპირ ღიად და ზედმეტი იუმორის გარეშე წერთ პრობლემებზე და ჩემი შემდეგი შეკითხვა იქნება ესეთი რომ დღეს რა პრობლემები აქვთ კაცებს აი თქვენ როგორც მწერლები, რომლებიც მუდმივად წერთ და ცხადია ხართ თანამედროვეები და წერთ იმაზე, რაც ახლა არის პრობლემა, შესაბამისად გინდა არ გინდა თქვენ ფიქრობთ იმაზე, რაც არის სოციუმში, საზოგადოებაში პრობლემა და რო დავავიწრობოთ, აი რა პრობლემები აქვთ დღეს კაცებს? ან თქვენ ხო მაგათად ამაზე ადრეც ფიქრობთ 10 წლის წინაც, როდესაც ამაზე წერდით და იქაც არჩევდით კონკრეტულ პრობლემებს, რაზეც წერდით. ეხლა ეს ცხადია შეცვლილია და აი აქედან გამომდინარე რომ მიპასუხო. მე მგონია რომ თუკი ძალიან უნივერსალურად რაღაც ერთ ტერმინს ვიხმარდით, ეს არის პოლიტიკური. კაცებს აქვს პოლიტიკური პრობლემები. რატო არა უშუალოდ რაღაცა ამ შემთხვევაში პოლიტიკურ რაღაც კონკრეტულ ექსკლუზიურ საკითხებს კი არ გულისხმობ ზოგადად კაცი რომელსაც აი ესე გმირი რო გამოვიგონოთ რომელსაც ჰქონდა იმედი რომ 2000-იანების შემდეგ და ასე შემდეგ აღარ დაჭრდებოდა ყოფილიყო მჩაგვრელი აღარ ყოფილიყო რაღაცა დამცავის ასე ვთქვათ ჯებირები არა ეშენებინა მჩაგვრელებისაგან და მონადირეებისაგან და მოძალადებისაგან და ეს ყველაფერი რაღაცნაირად მოწესრიგდა გადაილახა, დამთავრდა. თითქოს და ხო, აბარა, ეს არის ანუ ცივილიზებულობა, როდესაც თითქოს და გახდა პოლიტიკის შემადგენელი, ახლა ბრუნდება საშინელი აგრესიით, პოლიტიკა გახდა მამაკაცურად ბრუტალური, რა ტერმინი მოუძებნო არ ვიცი, აგრესიული, ფაშისტოიდური, სადაც პოპულისტი, დემაგოგი პოლიტიკოსები აღწევენ წარმატებებს იმიტომ, რომ სწორედაც აღადგენენ იმ ძველ ფეტიშებს, რომელიც თითქოს და დაიძლია 90-იანების ბოლოს, ან 2000-იანებში, რომ ვიყოთ აგრესიულები, დომინანტურები, აი ძალაზე ორიენტირებულობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩემნაირი და თქვენნაირი, დათოსნაირი და მამაკაცები თუ კი ვლაპარაკობთ ამ შემთხვევაში, ხო? თუ კი ზოგადად რაღაც როლი არსებობს, ან რაღაც მოდელი, პოლიტიკური მოდელი მამაკაცურობისა ჩვენ გვაქვს დიდი წუხილი რბილად რომ ვთქვათ რომ ეს ყველაფერი აი სადღაც ბრუნდება. კი, მაგრამ ეს ხომ გავიარეთ. და ისევ ან ანაქრონიზმში ხო, ანუ ისევ თითქმის ბრუნდებით იქ სადაც დაიწყო ქართული ლიტერატურა ანტიგმირი მამაკაცით. აი ვარსკენ პიტიახში კარიერისტი მოძალადით რომელიც ყველაფერს და ყველას გამოიყენებს და შეწირავს ყველას საიმისოთ რომ ის იყოს წარმატებული. და რასაკვირველია დამთავრდება ტრაგედიით როგორც ყველა ასეთი მამაკაცი დაამთავრებს იმ ტრაგედიით როგორც დაასრულა ეს ვარსკენ პიტიახშმა ან ისე გაირინდება როგორც ხუცესი რომელიც არაფერში არ ერევა მაგრამ მხოლოდ დამკვირვებელია შორიდან იმ უბედურებისა რაც ხდება ხო აი ეს ორი პარადიგმაა ხო კაცი რომელიც უბრალოდ გაშეშტება საიდანაც უყურებს ამ ყველაფერს და ასეთი პერსონაჟები ძალიან ბევრია ქართული ლიტერატურაში და ძალიან საინტერესოა ეს დამკვირვებლის უინიციატივო დამკვირვებლების პერსპექტივა და მოძალადე აი ესა რამდენად ეს შეგვიძლია რომ არ ვიცი ხა არ მახსენდება თანამედროვე ქართული ლიტერატურაში რამდენად ხდება ამ შიშების ახლა პროეცირება აი ეს რომ მამაკაცი ძლივს მიღწეულ ცივილიზებულობას კარგავს
ხო, გიგამეში და ხეცია თუ კაცია, აი მუდმივად ამ დიქოტომიაში რომ უნდა იყო. აი ეს. კი, მეც მაქვს ეგ განცდა, ამაზე ხშირად საუბრობ. ქალებისთვის არის ძალიან კინეული და ან კაცებს მეტად კიდე ქალებისთვის ეს პირდაპირ სიცოცხლესთან დაკავშირებული რისკები თან. მოდიში ჩანართის სახით ევრიპიდეს მედიაში მისი ცნობილი მონოლოგი იწყება ამით. ანუ ეს შიში ბრუნდება. არ ვიცით ვინ გვიწევს გვერდით, კაცი თუ მხეცი. ხო, საინტერესო. ხო, ანუ ვინ არის? ისევ ეს ბრუნდება ქალებისთვის, კაცებისთვის, ქალების პერსპექტივა რაც შენახსენე, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ და ჩემთვის ისევ მოძალადე და ძალიან სიმპტომატურია იგივე სიტყვა გენდერის ამოშლა, წაშლა ამერიკაში იქნება ეს საქართველოში და ამის განდევნა. არის ეს პირდაპირი განაცხადი იმაზე რომ მე უარს ვამბობ იმაზე რაც მოვიპოვე ბოლო 20 წლის, შეიძლება 30 წლის განმავლობაშიც, რაც მიკეთებია თანასწორობისთვის, რაც მithქვამს, რომ ყველა კონფლიქტი უნდა მოგვარდეს ძალადობის გარეშე და მეტყველებით, ასე ვთქვათ, თუ არა და ჩაერევა სახელმწიფო და ეხლა ხდება ამ ყველაფრის წაშლა, რეგრესი, უკან დაბრუნება და ნუ ჩვენ ხედავთ, რომ ტრამპის სტილის პოლიტიკოსები, ანუ რაღაცა ჰიპერმასკულინური ტიპის პირები ხდებიან აქტუალურები, პოპულარულები, რომლებიც რეალურად იგებენ. ხო. არჩევნებს. პუტინი, ერდოგანი, ალიევი და ასე შემდეგ ამაზე აქცენტი. ეს. კი. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ალბათ მაგიტო ახლა მაგალითად ბოლო პერიოდში რაღაცა ძალიან ახლოს მოვიდა კადარეს ეს რამდენიმე მაჩორის ეს რომანი მათ შორის თუნდაც თვალთვალზე აი სიზმრების სამინისტრო როა სახელდამავიწყოს რაღაც კადარეს რომბო ერთ-ერთი რომანი სადაც არის რომ აი თითქოს ბრუნდება ეს რეპრესიების პერიოდი ჩაუშესკუს რაღაცა მიდგომები რომ ვიღაცას უდაგდევს გითვალთვალებს იქ რაღაცა სიზმრების ანალიზს აკეთებ რომ ხო ახლა რეანიმაციის მონსტრის რეანიმაციის ფობია ესე ძალიან აქტუალურია ხო აი იმიტომ კონტროლი ხო საერთოდ ძალიან ჰიპერკაცური ამბავია რა რომ ანუ მუდმივად უნდა რაღაცა აკონტროლო იმიტომ რომ არ გაგეპაროს ის დაკარგო ის ძალაუფლება რომელიც გააქვს რა და თითქოს ჩვენ შევთანხმდით რომ თუ ჩვენ თავს და სამყაროს ძალიან არ გავაკონტროლებთ ეგ ჯანსაღია და ცოტა ამოისუნთქავს ხალხი ჩვენს ბევრს არ დაკარგავ ამით და პირიქით უფრო კარგი და ანუ სიყვარულით სავსე გარემო იქნება და უცბად მაინც ისე ბრუნდება ეს ტენდენციები ჩხუბი, კონტროლი, რაღაცა ხელის ჩაყოფა, ძალაუფლების საშუალება. ხო და გამუდმებით იმის მტკიცება რომ მართლა ასეთი ხარ და მართლა იმსახურებს ძალაუფლებას. ეს არის და ანუ საკუთარი მტკიცება საკუთარი თავის წინაშეც, თქვა და ფსიქოლოგიურ ასპექტს რო შევხედოთ და არა ვთქვა მხოლოდ გარეთ გამოტანილს. ანუ გარე სხვა ადამიანისთვის, პარტნიორისთვის, მეუღლისთვის და ასე შემდეგ რა საფრთხეს წარმოადგენს კიდე სხვა საკითხია, მაგრამ თვითონ შიგნით როგორი დამანგრეველია ეს ამაზე იყო რეალურად რო ლაპარაკობდით თქვა თითქოს ამის გააზრებამდე მივედით გაჩნდა ეს მათ შორის ქართულ ლიტერატურაშიც ანუ როგორ უჭირს სინამდვილეში კაცს რომ შეესაბამებოდეს იმ რაღაცა მოგონილ სტანდარტს და როგორ უწევს ყოველდღიურად ბრძოლაში იყოს ჩაბმული ამის გამო და როგორ არ აქვს საშუალება და უფლება რომ დაისვენოს მოეშვას ცოტა ხო აი ეს არის ხო ეხლა ეს ტენდენცია მიდის უკან ხო თქვა ისევ იმაში ისევ ამ ბრძოლაში ისევ რინგზე ხარ სულ იცი რა გამახსენდა ეს ჰენრი ჯეიმსის ბოსტონელები სადაც ნუ ერთ-ერთი რაღაცა მგონი მამა მოთქვამს რომ თანამედროვე სამყარო რაღაც ქალიზმის გავლენის ქვეშ არის და ბიჭები ძალიან რბილები და რაღაცა ესეთები არიანო რა და თითქოს კიდე ვიღაცამ უნდა დაიწყოს ამაზე წერა რომ ვაიმე რა თქვენ ახსენეთ ფილიპ როტიდან მაგალითად შეთქმულება ამერიკის წინააღმდეგ მისი რომანი პირდაპირ ესეთი ტიპის ავიწინასწარმეტყველება როგორ ხდება ამერიკის პრეზიდენტი ანუ ძალაუფლებას ხელთ იგდებს ულტრამემარჯვენე ფაშისტი და ყველა ის კომპონენტი რომ ეს ყველაფერი რაც ეს თავისუფლება სინამდვილეში არის სისუსტე ანუ თავისუფლებისა და ეთიკის ის ტრადიცია რომელიც მოყვა 60-იან წლებს 70-იან წლებს და შემდეგ აღმავალი ასე ვთქვათ ისევ და ისევ 90-იანების შემდგომ როგორ ბრუნდება აი ისევ იმ ძველ წინარე კალაპოტში ისევ იარაღიანი და მდიდარი კაცები როგორ გაინაწილებენ ქალებსაც
ძალაუფლებასაც, კაპიტალსაც და ასე შემდეგ. ის ფრენზენის ილიადაში ბრუნდებით რა. ხო, ფრენზენის ილიადაში ბრუნდებით. ილიადა. ხო. ფრენზენის რომანი როა, შესწორებები იქ რო იქ რაღაც ლატვიაში თუ ლიტვაში რომ მიდის რომ მოიტაცებენ და იარაღი და ხო, კარგად გაგაცნო. აი ახლა რომ ესეთი გამოწვევის წინაშე ვდგავართ, რომ რაც მოვიპოვეთ, იმას ვკარგავთ ისევ რაღაც ველური, პატრიარქალური ვნებებისთვის. ქალებმა ვიცით, რაც უნდა გავაკეთოთ, ჩვენთვის ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, პირდაპირ ჩვენი ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე გადის, დავბრუნდებით უკან, თუ შევინარჩუნებთ, სადამდეც მივსულვართ და გავაგრძელებთ ბრძოლას. მაგრამ აი რჩება შეკითხვა, კაცები რას იზამენ, იმიტომ რომ ერთხელ მახსოვს დაათო გაბუნია წერდა, რომ ყველაზე კარგი ტანსაცმელიო არისო სარაფანა, ზაფხულშია, როცა ცხელაო და კაცებსო არ გვაქვსო ეს სარაფანა, არ გვაცვიო და მივხარი რომ ხო რა გიხიგინებს და მე დავუწერე რომ არც ქალებს არ გვეცვა სარაფანა, მაგრამ მოვიპოვეთ უფლება რომ გვეტარებინა სარაფანა და ახლა კაცები პრობლემა არ არის. კაცებმაც უნდა მოიპოვოთ ეგ უფლება რომ თქვენ რაც გინდათ ის გეცვათ. ნუ ახლა ესე ხო რაღაც განბაზოგადო. სარაფანზე არ არის ლაპარაკი. არ არის სარაფანზე ლაპარაკი. აი ეს რაღაცა ტიპის თავისუფლება რომ მე რაც მინდა იმას ამისთვის ქალებს შეეწირნენ ამ ბრძოლას რომ რაც უნდათ ის ეცვათ, პირდაპირ სისხლი იღრებოდა ამის გამო და აი ახლა აი კაცებმა სარაფანას რო თავი დავანებოთ. კაცებმა უნდა იბრძოლონ თუ არა იმისთვის, რომ ეს ოდნავ მარწუხები, პატრიარქალური მარწუხები, რომელიც კაცებს ესე ჭამს, რომ გინდა თუ არა უნდა იყო რაღაც ალფა, აგრესიული მამრი და ეს მოდუნდა გარკვეული პერიოდი და შევეჩვიეთ ახალ კაცს, შეგვიყვარდა და დავაფასეთ ახლებური კაცი, რომელიც ეგეთი აგრესიული არ არის. და ეხლა ის უკან ბრუნდება. უნდა იბრძოლონ თუ არა კაცებმა იმისთვის, თავის გადასარჩენად. დავანებოთ ქალებს თავი. ეხლა ძალიან იმედი უნდა გაგიცრო. ამდენი ხანია ესე კარგად ფორმულირებული კითხვაა და მინდა გითხრას რიტორიკული კითხვა. იცით რა არის? მე გიპასუხებ, შეიძლება? ხო, არა, მე მაინტერესებს თქვენ თუ იღებთ პასუხისგებლობას. ნახეთ, თუ რასაკეთებთ ამისთვის? ჩვენ ამას ლიტერატურას, რა ხომ თემა არის ლიტერატურა, ხო, და წიგნები თუ თქვა ვინმეს ესეთი ძალიან რაღაცა პირდაპირ იმედი აქვს, რომ აი ესეთი როგორც რა ქვია, სამედიცინო ეფექტი აქვს ლიტერატურას, რომ ვიღაცა ამ ტაბლეტს დაალევს და ხვალ განიკურნება რაღაცისგან, ცოტა იმასაც მინდა იმედი გავუცრო, თან დავამშვიდო, იმედი გავუცრო, კი არა, პირიქით დავამშვიდო, რომ ასე არ მოქმედებს ეს. ასეთნაირად, ხო? ამიტომ თქვა ესეთი რაღაცა პირდაპირ იარაღად გინდა წიგნი იქნება თუ პიესა თუ რა ვიცი რა მნიშვნელობა სცენარი თუ რაღაც ნებისმიერი სახელოვნებო პროდუქტი, ესეთ პირდაპირ იარაღად ალბათ არ წარმოგვიდგენია ნამდვილად, თუმცა ცხადია რომ თქვა ისეთ ჯარისკაცს რა უთხარი გენერლობაზე თუ კაცურ მეტაფორებზე მე წარმომიდგენია რა რაღაცები მახსენდება. სინამდვილეში აქვს მცირე არა მე ისე თქვა მინდა რომ თქვა ეს არ ხდება ხოლმე როგორ თქვა ამის შესახებ თქვა რა არის კაცი და როგორია კაცი პრინციპში ესე რომ დავაკვირდეთ მე ჩემ თავს რომ დავაკვირდებ წერს სულ ხო რაღაც ადრეული ასაკიდან მოყოლებული ხო და რა ვიცი ხა რაღა შემცვლის ხო მაგრამ ხო ამ ხელა შესავალი იმიტომ გავუკეთე იმის თქმა მინდა რომ ესეთი პირდაპირ სახე შეიძლება ამას არ ქონდეს პლაკატური და ესეთი მანიფესტირებული სახე არ ქონდეს რომ ეს ტექსტი ესა და ეს ტექსტი ემსახურება იმას რომ რაღაცა შეცვალოს საზოგადოებაში მაგრამ ჩუმად ექნება რა თქმა ქვე რაღაცა განზრახვის მიუხედავად მაინც ექნება აი შეიძლება ესეთი განზრახვა ძალიან კონკრეტული და ცხადი არ იყოს მაგრამ ის რო თქვა თუ ეხა ვფიქრობდი რომ გისმენდით და ჩემ თავზე გამეცინა ბოლოს დავწერე დეტექტივი ქალის ფსევდონიმით ხო და დავფიქრე იმის შესახებ რომ მოძალადეები კაცები არიან იქ და ერთ-ერთი ქალი ეხა სპოილერი არ მინდა რომ გამომივიდეს ჩემსავე წიგნზე მაგრამ ერთ-ერთი ქალი იმად რა დაწიგდება იმის გამო იქცევა რომ ის მსხვერპლია ხო ძალადობრივი პატრიარქალური სისტემის ხო პოპულარულ ჟანრში გასართობად დაწერილი წიგნი მართლა გულწრფელად მეტი არანაირი პრეტენზიის არ მქონე გინდა არ გინდა ადამიანებზე წერს ამ საზოგადოებაზე წერს ხო რომელშიც ცხოვრობ შეუძლებელია რომ იქ რაღაცები არ შემოიჟონოს
და არ გადაიჟონოს ეს თემები და ცხადია რომ კითხველი ამას წაიკითხავს და მიხვდება რაღაცას, მაგრამ ესე მე ვერ ვხედავ, არ ვიცი. ანუ მე აი რაღაც სამი რომანი ამომიტივტივდა თავში შენს იმაზე, იმიტომ რომ ზოგადად ხო ყველაფერი წრეზე ტრიალებს და ნახევარი წრე არის ერთი ამბავი და მეორე წრე არის მეორე ამბავი რა და სადღაც ის რაც ეხა ხდება ჩვენს თავს უკვე მოხდა. მაგალითად მოხდა 30-იან, 40-იან, 50-იან წლებში და გამახსენდა ჰარპერ ლის ნუ მოკლავ ჯაფარას. სადაც ატიკუსი ეს мама რომ იურისტი არის, ჯანსაღი კაცურობის ტიპი კლიენტ გამოხატავს მაგას, აი შენ რასაც კითხულობ რომ როგორ უნდა მოიქცეს აქ კაცი გმირი, ხო? და უამრავი სწორი ღირებულება აქვს იქ შვილებს როგორ უხსნის სოციალურ რაღაცა ქსოვილებს, ემპათიას როგორ უღვიძებს, იმიტომ რომ ეუბნება რომ სხვისი ქცევა რომ გაიგო, მათ ადგილას უნდა წარმოიდგინო თავი რა, ეგ არის ძალიან საყვარელი ფრაზა მაგ რომანიდან. მახსენდება ვიღაცამ გუგულის ბუდეს გადაუფრინა, ოღონ ეს სულ ყოველთვის მაგონებდა ხოლმე სახარებას, ახალ აღთქმას და აქ მარცხდება მთავარი გმირი და შეიძლება მაგალითად ახალგაზრდა კაცებისთვის ძალიან მიმზიდველი არ იყოს, მაგრამ ეს კაცი იმ რაღაცა ქსოვილის სოციალური სტრუქტურის წინააღმდეგ მიდის. მართალია თავისი სიკვდილით ამთავრებს ცხოვრებას, მაგრამ აი ბელაც ხო ტოვებს, რომელიც იმ რაღაცას მოგლიჯავს და ფარდას და გაიქცევა რა. და მესამე მახსენდება სიმორი სელენჯერის გმირით, სიტყვაც მაგას გვეუბნება, დაინახე მეტი, ხო? ან ცოტა შორს გაიხედე, იმიტომ რომ იქ რაღაცა ცუდი რაღაცები ხდება, მაგრამ ეს ახალგაზრდა კაცი ცოტა შორსაც იყურება. ამიტომ ჩემი აზრით, ხო, შენ შეკითხვაზე პასუხი ესეთი იქნება, რომ ამ პერიოდში გაჩნდება ესეთი რომანები, სადაც როგორც თქვი, რომ პირდაპირ არა, მაგრამ ნუ სამივეგან შეფარულათაა, ხო? ის რაღაცას სტრუქტურას ებრძვის მაკმერფი, ეს სიმორი რაღაცა შეფარვით გაიძულებს, რომ ცოტა შორს გაიხედო და ეს რაღაცა ქაოტურო 30-40-იანი წლების ამერიკაში, ხო? ცდილობს რომ ბავშვები აღზარდოს სწორი ღირებულებებით. რა რაც არის აი სრული წარმომუდგენელი ამბავი, იმიტომ რომ გამბედაობა არის ყოველთვის აი ეგეთი რაღაცების გამოხატვა რა და თამთა მელაშვილზე რო ვილაპარაკეთ, მე როდესაც მოლოდინი მქონდა, რომ კაცი გმირი იქნებოდა გამათრახებული რა. და რო წავედი ბოლოსკენ და მე მგონი მოგწერე კიდევაც, რომ აუ, რა კარგია თქო, ეგ ამბავი, რომ ეს არ მოხდა თქო, აი რაღაცა გამაბედნიერა მაგ ამბავმა, იმიტომ რომ საერთოდ ესეთი წიგნია. ხო, არის ხო, იმიტომ რომ და ძალიან აი თითქოს აი ნახე, თითქოს რაღაც აი ზუსტად იმ სიმშვიდეს და ბრძოლის არსაჭიროებაზე რო ვლაპარაკობთ, ხო, თქვა აი ეს ქალი, რომელიც ესეთ თავდაცვით პოზაში დგას, ცხოვრება მასწავლა მუდმივად, აი გამოიბრძმე და ამ ტანჯვაში და ჰიპერ ჩავშანია, ასე ვთქვათ, რომ დაიცვას ეს თავისი თავი, რაღაცნაირად ღვება, რბილდება და თავის თავს აძლევს სიამოვნების მიღების საშუალებას და აღარ ვთქვათ ესეთია, ხო, განიკითხავს ყველას და რაღაცა ის საერთოდ იცვლება რადიკალურად და ძალიან საინტერესო ისევ ამბობ, რომ ქალები აკეთებენ ამას. ხო, ქალი გმირი ხო, ერთი კიდე ძალიან კლასიკური ნაწარმოები მოხუცი და ზღვა მახსენდება, სადაც მოხუცი მაგალითად თევს ვერ იჭერს და ის პატარა თანაშემწე ბიჭი რო ყავს, მშობლები აიძულებენ რომ სხვა მეთევზესთან გადავიდეს, იმიტომ რომ ეს შედეგზე ვერ გადის. მაგრამ ეს რაღაცა ძალიან ჯანსაღი სიმშვიდით და რაღაცა აი კეთილი კაცია რა, არ არის დამარცხებული, არ არის გარიყული ეგრე პირდაპირ, იმიტომ რომ ოდესღაც ბევრ თევზს იჭერდა. მაგრამ აი მომენტშია რაღაცნაირი, მაგრამ ძალიან საყვარელია რა. დაწერა კაცმა, რომელიც პირდაპირ შეეწირა პირდაპირ გაგებით ტოქსიკურ მასკულინობას, ხო. პირდაპირ გაგებით რომ დაიხლა შუქი თავი. ამიტომ იმედი მაქვს, რომ ანუ გაჩნდება, იმედი კი არ დარწმუნებული ვარ რა. კი, დავამატებდი უბრალოდ ორიოდე სიტყვით, რომ სინამდვილეში აი ეს ბრძოლა რაც ახსენდა, ბაიამ ჯერთი ერთი მხრივ დამამახსოვრდა ზუსტად მე და შენ საუბრობდით და ბაიამ ისეთი სევდანარევი ირონიით მითხრა მახსოვს რომ ქალებმა იციან რომ უნდა იბრძოლონ მიუხედავად იმისა რომ შესაძლოა ვერ დაამარცხონ პატრიარქატი ან საერთოდაც ვერ დაამარცხონ ვერასდროს მაგრამ მათ იციან ბრძოლა და მამაკაცმა ეს სწორედ კულტურული კოდებისა და ტრადიციის გაკამისინებით არ იცის და უბრალოდ ფრუსტრაციაში ვარდება როდესაც თუ პირველ არა მეორე მარცხს მაინც აწყდება ეს ძალიან საინტერესო რაღაცა მეორე პერსპექტივით დათომ რაც ისაუბრა რომ ირიბად
შეიძლება რომ ეს ასე ვთქვათ ბრძოლის რაღაც ფორმები გამოჩნდეს ჩვენთვის რა კი ამ სტუდიაში ვთქვათ ორი ავტორი ვსხედვართ ჩვენთვის ავტორებისთვის უფრო ადვილია უფრო იულია ისევ ფლობერს გამიხსენებთ ის დასაწყისში დავიწყეთ რომ ფლობერი აი ამ კონცეპტუალურად რა კი თავის თავს აიგივებს ემა ბოვარისთან ერთი დათქმით ემასთვის რთულია იმიტომ რომ ის არ წერს და ფლობერი დაწერს. ფლობერისთვის რეფლექსია მისი ხელობა. და ჩვენ შემთხვევაში ხომ ეს ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, მიმდინარე აქტუალური პრობლემებიდან გამომდინარე, პიროვნულად და ისევ გავიხსენებ ამ დიდი ტექსტების ჩამოთვლის შემდეგ მერიდება ისევ ჩემი ტექსტი ვახსენო გულწრფელად, მაგრამ ბოლოს არის მაშინ თითქმის 30 წლის წინ დავწერე, იმიტომ რომ მქონდა პროტესტი. პროტესტის გასდა. ის რომ მიხეილ ჯავახიშვილი ამბობს, რომ აი კალმის წვერზე მიზიხარ, არამზადავ, ნაძირავავ და ჩვენ ან სტილინბერგის სიტყვები, რომ ჩვენ შემდეგ ჩემ პიესაში შევხვდებით ერთმანეთს, ესია. თუ კი მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული იდეური, ან იდეოლოგიური პერსპექტივით შევხედავ ტექსტებს, ვთქვათ, მოხუცი და ზღვის პერსონაჟი შეიძლება სულაც არ იყოს შემთთვის საინტერესო და უფრო საინტერესო იყოს ჰარი ჰალერი, ტრაბალის მგელში, რომელიც პრობლემურად, ბევრად არასე ბრწყლად უკაცრავად დიდი ბოდიში ჰემინგუეისთან რაღაცაზე მელაპარაკება და უფრო რთულ პროცესებს გავდივარ ჰარი ჰალერთან, როგორც მამაკაცთან და როგორც მკითხველი. თუ ამაზე ხვადოს ვისაუბრებ. ხო, ალბათ. ხო, რა ვიცი, მე მგონია, რომ მონსტრი კაცების კაცი პერსონაჟები დაბრუნდებიან, გაჩნდება ბევრი მონსტრი კაცი, საშიში კაცი პერსონაჟები დაბრუნდებიან იმ რაღაცა ლომბროზოსის კაცი. ხო. ჟან ვალჟანი უკეთილი მაინც. საშიში ჟან ვალჟანი უკეთილი მაინც. ხო. და შეიძლება ეს. გამორიცხული. ხო, თქვა, აი რაღაცა ეს ხო, აი განზრახვის და თქვა აი დაგეგმვის და ამაზე ბევრი ესეთი რაციონალიზების გარეშე ხო მართლაც შემოდის რეალობა ტექსტებში და უბრალოდ აქედან იკვებება რაღაცა მცენარე როგორც ამ ნიადაგიდან იღებს რაღაცა სულ არ აზროვნებს ისე შეიძლება გინდა არ გინდა ეს აიზილება ამაში და ბევრი სიმახინჯეც გველოდება ხო ნო მგონი ძალიან დიდი მადლობა მე მგონი საინტერესო გადაცემა გამოვიდა მაყურებელს შევახსენებთ რომ თქვენ უყურებთ YouTube არხს მისმინეს ეს იყო გადაცემა ვილაპარაკოთ კაცებზე გამოგვიწერეთ გამოგვყევით დიდი მადლობა კიდევ ერთხელ